მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Თქვენთვის გაიშლება ჩვეულებრივი ტაროს კარტი, ჩვეულებრივი კარტი და ფერების ლენორმანი. ფერების ლენორმანი. Ასეთ თემაზე. Როგორ დგას თქვენთან მიმართებაში სამყარო? Რა მოდის თქვენკენ? Ამაზე არაერთხელ ჩამიწერია ვიდეო, მაგრამ ყველა ვიდეო განსხვავდება თავისი ინფორმაციულობით. Შეგახსენებთ, ტარო მუშაობს ლადარის პრინციპით. Ვინც ნახავს აი ახლა დღეს ამ ინფორმაციას, ამ ვიდეოს ვინც უყურებს, იმისია ეს ინფორმაცია. Შეიძლება სხვა ვიდეო ნახოს ზუსტად ასეთი დასათაურებით და ასეთი შინაარსით. Ხო, მოკლედ ესე იგი, როგორ დგას სამყარო თქვენთან მიმართებაში და თქვენს ჩანაფიქრთან მიმართებაში, ხო? Აბა შევეკითხოთ ნახოთ ერთი. Შევეკითხოთ, როგორ დგას სამყარო თქვენთან მიმართებაში, თქვენს ჩანაფიქრთან მიმართებაში. Თქვენი ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივები, რაც უნდა გაითვალისინოთ, წყალქვეშა დინებები და ასე შემდეგ. Რაც უნდა გაითვალისინოთ, წყალქვეშა დინებები და ასე შემდეგ. Შეიძლება მოწინააღმდეგეებიც, ხო, იყვნენ გზაზე. Ანუ ბედის ხაზზე, რაც თქვენ უნდა გაიაროთ, იმისათვის, რომ თქვენი ჩანაფიქრი აისრულოთ, ასე ვთქვათ. Ცხოვრება რა არის? Რა არის და ჩვენი ჩანაფიქრის შესრულება და შემდეგ ისევ ახალი ჩანაფიქრი. იმ ჩანაფიქრის შესრულება, კიდევ ახალი ჩანაფიქრი, ხო? აი ეს არის ჩვენი ცხოვრება და ასე გადის ჩვენი წუთი სოფელი. Მოდით ნახოთ ეხლანდელი თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა, პერსპექტივები და როგორი გრძნობთ თავს, რამდენად თქვენია ეს თქვენი ჩანაფიქრი და ასე შემდეგ. ნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენზე იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენთვის იყოს, თქვენს სიტუაციას მიესადაგოს ეს ინფორმაცია. Ნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ? Აი ეხლა, ვინც მიყურებთ, ვისაც გაინტერესებთ ეს თემა, ვისაც აქვს რაღაცა დასახული მიზანი, შეიძლება კონკრეტულ პიროვნებას, ან შეიძლება კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით. Ნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ? Ცხრიანის კვერთხები ამოვიდა. Ცხრიანის კვერთხები ამოვიდა, ეს არის საქმიანი კარტი. Ეს არის აქტივობის კარტი. Აგრეთვე იცით როგორი სიტუაცია? Ტაროს მიხედვით, ტაროში ეს სხვა მნიშვნელობით იკითხება და კარტში სხვა მნიშვნელობით. Ეხლა ნახეთ რა ხდება, აქ არის ფინანსები, ფინანსებთან დაკავშირებით, აი კარტის მნიშვნელობით. Ეს არის ფინანსებთან აქტივობა, ფინანსების მოპოვებისთვის. Ხოლო კარტის მიხედვით კი ეს არის ცხრიანის კვერთხები, სადაც ჩანს თქვენი კმაყოფილება, აი ამ მართალია მიაღწიეთ რაღაცას, მაგრამ კიდევ მეტი გინდათ. რაღაც აი სრული ბედნიერებისთვის, ასე ვთქვათ, ფინანსური მიმართულებით კიდევ მეტი გინდათ. ხართ კმაყოფილი, მაგრამ მეტი გინდათ. აბა ნახოთ. ხუთიანის კვერთხები ჩანს. ხუთიანის კვერთხები. ეს მიანიშნებს სიტუაციაზე, როცა დიალოგისკენ მოგიწოდებთ, ტარო. დიალოგი, მშვიდობიანი დიალოგი ყველაფერს დაალაგებს. აი ეს რაღაცა სირთული, რაც ჩანს ფინანსური მიმართულებით, დიალოგის გზით უფრო შეგიმსუბუქდებათ, იცით? შეიძლება წამოვიდეს დახმარებაც. კი ბატონო, ვახსენე დახმარება და ამოვიდა კიდევაც დახმარება, ამას შეხედეთ. Შეიძლება წამოვიდეს დახმარება და ეს საერთოდ ძალიან მრავალმნიშვნელოვანი და კარგი ინფორმაციით დატვირთული არგანია. ათიანის მონეტები, რომელშიც მოიაზრება უძრავი ქონების ყიდვა, წარმატება, კარიერული წინსვლა, სამსახურის შეცვლა, ხელფასის მომატება, აგრეთვე დაოჯახებას თქვენ წარმოიდგინეთ. დაოჯახება, ერთგულება, შვილის ყოლა, ძალიან ბევრი რამე. მაგრამ თან გაითვალისწინეთ, ეს ისეთი კარტია, რომ ზოგჯერ ადამიანი ვერ უძლებს ასეთ წარმატებას. Შეიძლება თავში აუვარდეს, ხო? აი ეს რაღაცა ხიბლში ჩავარდეს. ბევრს ზევიდან დაუწყოს ყურება და ასე ვთქვათ, პიროვნულად გაფუჭდეს. ამიტომ მოგიწოდებთ, რომ მიიღოთ აი ეს წარმატება, როგორც ღვთის მადლი, გაწონასწორდეთ, დამშვიდდით, დაწყნარდით
Da, ეცადეთ რომ ხანგრძლივად გაგრძელდეს აი ეს ბედნიერებაში ყოფნა, ხო? იმის მაგივრად რომ დაუშვათ ვიღაცას ზევიდან დაუწყოთ ყურება. იღავით ქველმოქმედი, აგრეთვე, აი ქველმოქმედება აკეთილშობილებს სულს. ქუჩის ცხოველებზე გაეცით და დააპურეთ ქუჩის ცხოველები, აგრეთვე კატარსისი, ესეც შეიძლება რომ შესწიროთ რაღაცა თანხა. Ну, уамрави сашуалеба арсебопс имисатвис, რომ ქველმოქმედება გამოიჩინოთ. სიკეთე. Хо, ესეთი რაღაცები სამყაროს ძალიან მოსწონს. Модით ნახოთ ახლა ამის პარალელურად, ესე იგი. Ამის პარალელურად ჩვენ შეგითხვა დავსვით ასეთი, როგორ გრძნობთ ახლა თავს თქვენ. Აი, ასეთნაირად გრძნობთ რაღაცის მოლოდინში ხართ, თან უკანიხევთ, თან დიდი აქტივობა ჩანს, თქვენი მცდელობა ჩანს. Agrete dialogi da amazi saubari, saubari. Da, soret ai saubris dros, ai tkveni partneri tu vincari, vinc visace saubrebit. Ai mastan dialogi migiqvant. Ikamde rom sheileba is dagekhmarot kidevats. Ai ese. Eseti ragatsa. Vnakhot ekhla periebis taros shevegitkhot rogor khedavs. Rogor khedavt ekhla vnakhot. Shevegitkhot. Periebis taros pasuhe. Თქვენ როგორ გრძნობთ ახლა თავს? Აქ ამოვიდა თქვენი პირადი საკითხები, ნახეთ. Რაღაცა ძალიან ჩახლართულია ეს საქმე. Ძალიან ჩახლართული ჩანს თქვენი ურთიერთობა. Ოთხიანის თასები ჩანს. Გინდათ უშველოთ ამ ურთიერთობას, გინდათ უშველოთ და აბა ვნახოთ დამატებითი არკანი, უფრო დავიხმაროთ მეტი ინფორმაციისთვის. ეს არის რვიანის ხმლები. Რაც შეეხება პირად ურთიერთობას, ნახეთ როგორი სიტუაცია. Რაღაცა გამოუვალი სიტუაცია. Თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, რომელზედაც თქვენ ოცნებობთ, რომ აღდგეს ურთიერთობა, რომ იყოთ ერთად, როგორ გინდათ, მაგრამ რაღაცა ბარიერი რომ არსებობს თქვენ შორის. რაღაცა ბარიერი. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. რატომ გეხართ ტაძრის მიმართ ზურგით? რატომ არ გწამთ სამყაროს უზენაესი ძალების? აქ ამოვიდა შვიდიანის ხმლები. Შვიდიანის ყვავი უფრო სწორად. Მიიღებთ SMS-ის სახით ინფორმაციას. Აბა ვნახოთ, როგორი ხასიათის იქნება ეს ინფორმაცია, შევეკითხოთ. როგორი ხასიათის იქნება ეს ინფორმაცია? თქვენ ნერვიულობთ. Მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არის დროებითი, აი ეს დაპაუზებული ურთიერთობა, რომელმაც თითქოს ხავსი მოიგდო, ხო, რაღაცა თითქოს რაღაცა პერიოდს გადააჭარბა. Უფრო მალე უნდა მომხდარიყო, აი კვანძის გახსნა, შერიგება თუ აი რაღაცა უფრო მალე უნდა მომხდარიყო. Და ნახეთ, თქვენ ღებულობთ რაღაცა ინფორმაცია მოდის თქვენთან და ღებულობთ ასეთ რაღაცას. ათიანის კვერთხები. Ათიანის კვერთხები, ეს არის ძალა, ეს არის ენერგია. Თქვენი აქტივობა გამოიღებს შედეგს. Მე ამას ვსაუბრობ პირად ურთიერთობას. Მე ესე ვფიქრობ, რომ ეს არის პირადი ურთიერთობის თემა. აბა ვნახოთ შემდეგ, პირადი ურთიერთობის თემა ამოვიდა. Ანუ როგორ ხედავთ თქვენ ახლა? Დიახ, გასაგებია უკვე, ნახეთ შესანიშნავი არკანი. Თქვენი მცდელობით, თქვენი მონდომებით ხდება ამ ურთიერთობის აღდგენა. Ну დაუწყებთ ერთმანეთს ჯიბს, იმან გადმოდგას ნაბიჯი და არა მე რატო უნდა გადავდგა ნაბიჯი. Იცით რა არის, მამაკაცებს ხშირ შემთხვევაში ძალიან დიდი პატივმოყვარეები არიან, ხო? Ამიტომ თუ არ გინდათ მისი დაკარგვა, გადადგით ნაბიჯი. Ამით მხოლოდ ასიამოვნებთ მას. Კარგით, ეს ინფორმაცია თუ როგორ ხედავთ თქვენ ახლა? Აბა ვნახოთ ერთი. Თქვენი ჩანაფიქრი, რამდენად მოსწონს სამყაროს აი ეს თქვენი ჩანაფიქრი, თქვენ ამ ჩანაფიქრში და რას მიაღწევთ თქვენ აი ამ ჩანაფიქრით? რას მიაღწევთ?
sau probte se igi, tu-i șana pixe, i-am pedis haze, ragzasat gadi hart, dar modit ce vei ghit ragzas gadi hart. N-a hot, ragzas gadi hart, tu-i ehla. Ძალიან ბევრს ნერვიულობთ. Ემოციურ გარღვევა ჩანს. Დესტრუქციული ძალები. Ბევრს ნერვიულობთ, განცდები. Განცდები და შემთხვევით ქალბატონიდან ხომ არ მოდის ეს განცდები, ვინმე ხომ არ გიშლით ხელს, მესამე პიროვნება, ვინმე ხომ არ გიშლით ხელს. Ან შეიძლება თქვენ იყოთ ეს, შეიძლება. Შეიძლება ეს თქვენ იყოთ, იმიტომ რომ ისეთი ემოციური გარღვევა, დესტრუქციული, აი თქვენ ხართ ეს, მე ვფიქრობ, რომ თქვენ ხართ. თქვენი გზა ჩანს, საღამოს გზა. Აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს გზა. Რას მოგიტანთ ეს გზა? ეს გზა მოგიტანთ დიალოგს, შეხვედრას კონკრეტულ პიროვნებასთან. Და როგორ განვითარდება ეს საუბარი? ეს საუბარი განვითარდება ძალიან კარგად, აი ნახეთ, ძალიან კარგად და იმაზე უფრო კარგად, ვიდრე თქვენ გონიათ. Იმიტომ რომ გამოჩნდება კიდევ რაღაცა გზაც. Ნათელი გზა გამოჩნდება, რომელსაც თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ ისეთი გზა. Ესე იგი, ჩვენ განვიხილავთ იმ გზას, რა გზითაც მიდიხართ. Აი ამ გზაზე გამოჩნდება კიდევ რაღაცა სხვა გზა, რაღაცა ისეთი შენაკადივით. აბა ვნახოთ, სადმე გიყვანთ აი ეს დამატებითი გზა, სადმე ყავხართ, იმიტომ რომ როგორც გამონათება ისე ჩანს. გამონათება ისე ჩანს. კი ბატონო, ძველი დარდი, აი რაც ჩანს აი აქ, ოთხიანის სუ შავი კარტები ზედიზედ, ოთხი შავი კარტი ჩანს. Აი ეს შავი კარტები გადადის წარსულში. Აი ეს მთავრდება და იწყება რაღაცა ახალი ფერიების ტაროდან ესეთი ინფორმაცია. Აქ ჩანს ჯვრების მეფე და გასუფთავება ხდება. Აი იმ სივრცის, იცით? Აი თქვენ რა სივრცეშიც გიწევთ ყოფნა. უარყოფითი ენერგიებისგან, ნეგატიური ენერგიებისგან, გამსვლელი გადის თქვენგან. Ის ცუდი ენერგიები თქვენგან გადის. ვნახოთ და რა შემოდის თქვენს ცხოვრებაში. პიროვნება, რომელზედაც თქვენ ოცნებობთ. Არის რაღაცა კითხვის ნიშნები. კი ბატონო, არის რაღაცა კითხვის ნიშნები, ცოტა არ იყოს ძნელად წამოსაყვანი ადამიანია თქვენს ჭკუაზე. Მაგრამ მაინც ყველაფერი ისე იქნება როგორც თქვენს. Რაღაცა დროის ფაქტორია, იცით? ნებისყოფა და ყველაფერს შეძლებთ. Აი ნახეთ, ნებისყოფა და ყველაფერი გამოგივათ. ცხრიანის თასები, აი შეხედეთ, როგორი კარტი ამოვიდა. ცხრიანის თასები, თქვენი კმაყოფილება. ვახსენე ნებისყოფა და ამოყვედით კიდევაც როგორც აი ძლიერი. ენერგიულად, ენერგიული, გაძლიერებული, სამყაროდან შეწევნა, სამყაროდან მხარდაჭერა, ღვთის მადლი. Და ვისაც აინტერესებს პირად ურთიერთობასთან გამართლება, აქ ჩანს თასების მეფე, სხვათაშორის პიროვნება. Ვიზედაც თქვენ ფიქრობთ, ეს საუბრობ მე პირად ურთიერთობაზე. პიროვნება, რომელზედაც თქვენ ფიქრობთ, არის ძალიან პატივმოყვარე, მაგრამ იმდენად ენატრებით, აი ნაბიჯის გადადგმა უჭირს თავის პატივმოყვარეობის გამო, მაგრამ ძალიან ენატრებით, ძალიან ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის. Შეიძლება ითქვას, რომ აი ეხლა არის ეს ადამიანი, აი გამოთიშული ყველანაირი კეთილი სიტუაციებიდან, იმიტომ რომ თქვენ ხართ მის ცხოვრებაში ერთადერთი, აი ამ ეტაპს ერთადერთი გამონათება. Ძალიან სჭირდებით. Ძალიან. Და მოდით რა, გადადგით ნაბიჯი. დაეთქვენ გადადგით ნაბიჯი და იმიტომ რომ თქვენ უფრო ძლიერი ხართ დღეს. თქვენ უფრო გაძლიერებული ხართ დღეს, ვიდრე ის. Და აბა შევეკითხოთ ერთი. Როგორ გაგვიგრძელდა საუბარი?
გაგვიგრძელდა საუბარი. ხო, მოკლედ, ესე იგი, თქვენ ერთად ესეც დავსვათ ეს შეკითხვა და შემდეგ გადავიდეთ კარიერაზე. თქვენ ერთად როგორ ხედავთ? თქვენ ერთად, მე მგონი ხედავთ მანდ, ხო? ამოვიდა 10-იანის ხმლები. ძალიან დიდ განცდებში ხართ. Am განცდებთან დაკავშირებით, მოკლედ, აი ლამის ავადმყოფობამდე მისული განცდები. Არ გინდათ ესეთი ავადმყოფური სიყვარული ადამიანებო? Არ გინდათ? სხვათა შორის ფრანგმა მეცნიერებმა და ფსიქოლოგებმა აღიარეს გადაჭარბებული სიყვარული, როგორც სინდრომი, ავადმყოფობის აი ერთ-ერთი სინდრომი, ფსიქოლოგიური პრობლემა. Და არ გინდათ ასეთი ავადმყოფობამდე მისული ეს სიყვარული? აი აქ ჩანს თქვენი მდგომარეობა, თქვენი სულიერი მდგომარეობა. კი ბატონო, ოცნება ჩანს, ოცნება, იმედი. თქვენ ჩანხართ როგორც ქორწინებაში ნამყოფი ქალი, ქალბატონი. შეხვედრა, ორი ადამიანის შეხვედრა. თქვენ გაქვთ დიდი პერსპექტივა, იყურებით წარსულისკენ. წინ რო გაიხედოთ, უკეთესი იქნება. შეიძლება უკეთესი პარტნიორიც კი გამოჩნდეს თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ იყურებით წარსულისკენ. გინდათ ეს კონკრეტული პიროვნება, ვიზედაც ფიქრობთ. მოდით ისე ფერიების წაროს შევეკითხოთ აბა კონკრეტულ პიროვნებაზე. თქვენი ყოფნის, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. Თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ვნახოთ აბა. იცით, იმდენად ძლიერია თქვენში აი ეს სევდა, რომ პირველ რიგში მოდის აი ეს სევდა. ვეკითხები, აი კარგი ინფორმაცია, ძალიან კარგი, თითქოს რაღაცა გასაღების მორგება ხდება სიტუაციაზე. 10-იანის მონეტები, რა ლამაზი არგანია. 10-იანის მონეტები ამოვიდა და დაფარული ინფორმაცია, რომელიც თქვენთვის ჯერ არ არის ცნობილი. ეს ინფორმაცია თქვენ ძალიან გაგახარებთ, ძალიან მნიშვნელოვანია ახლა ამ ეტაპზე თქვენი აი ეს თქვენთვის ეს ინფორმაცია. ძალიან კარგი იქნება თუ მედიტაციურ ტექნიკას დაეუფლებით, ან და ლოცვებს თუ დაიწყებთ, იმიტომ რომ თქვენი სივრცე იმდენად არის გასასუფთავებელი, ძალიან ბევრი ნეგატიური ენერგია ტრიალებს თქვენს ირგვლივ. მოშურნე, რა ვიცი, შურისმაძიებელი, ბოღმიანი ადამიანები, მათი ენერგიები ტრიალებს თქვენს ირგვლივ. არ ვიცი, თვალსიკრავთ თუ რა არის, ვერ გავიგე. და ეს გიშლით ხელს თქვენ ძალიან წარმატებაში. ეს რა არის? აჰა, ეს ჩანს აქ სიტუაცია. მოკლედ, ადამიანი ეცდება, კონკრეტული პიროვნება ეცდება, რომ თქვენ დაგაბნიოთ, თავის შკუაზე წაგიყვანოთ. რაღაცა ცუდი ინფორმაცია ტრიალებს იცით, ცუდი ინფორმაცია, რომელიც ცდილობს თქვენ გაგიფუჭოთ საქმე. შეიძლება კონკრეტულ პიროვნებასთან, ან შეიძლება რაღაცა საქმეში დიდი რაღაცა ცუდი ინფორმაცია. გამაფრთხილებელი არკანი ამოდის ზუსტად აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, რომ თქვენ გაფრთხილდეთ, ვინ შემოდის თქვენ ცხოვრებაში. კონკრეტული პიროვნება, რომელსაც ცუდი თვისება აქვს, აი ეს რომ აი ცუდი ენა აქვს, მზაკვარია, ზურგს უკან შეუძლია აი რაღაცეები გააფუჭოს თქვენს ზურგს უკან, ისეთი რომელიც დაგხვდებათ მერე მომავალში. ხო, საუბარი გვაქვს ჩვენ სიტუაციაზე, რომელიც არის დასათბობი, აი დასათბობი სიტუაცია, ხო? აი უნდა დათბეს. იმდენად ხართ, აი როგორ გითხრათ, აღელვებული, რაღაცნაირად დაფიქრებული. ხომ არ ფიქრობთ, რომ თქვენი ფიქრები, თქვენი განწყობით კიდევ უფრო ამძიმებთ თქვენ ცხოვრებას? ამიტომ ყოველთვის გეუბნებით, რომ აკონტროლეთ თქვენი ფიქრები. კარგ აზრებს, კარგი აზრები, კარგი განწყობა იზიდავს კარგ განწყობას. ცუდი განწყობა იზიდავს ცუდ განწყობას. ამოვიდა ესეთი სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში, ნახეთ მომავლიდან. ძალიან ისეთი აი რაღაცა პერიოდი ნამდვილად გაქვთ გადასალახი, იცით, აი ესეთი რაღაცა წინააღმდეგობრივი. მაგრამ თქვენ გელოდებათ საინტერესო უფრო მყარი და სამყაროდან შეწევნათ ჩანს. იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გადაივლის, ეს დღეებიც ჩაივლის
და თქვენ გელოდებათ, აბა ვნახოთ სამი არკანი. ვნახოთ სამი არკანით შევეკითხოთ სამ არკანს ფერეების აროსაგან. Ეს დღეები ჩაივლის და რა დღეები მოდის, აბა ვნახოთ. Იმიტომ რომ ცხოვრება კიბია, ხო იცით არა? Ცხოვრება კიბია, ხან ავდივართ, ხან ჩავდივართ. Ეხლა თქვენ საკმაოდ დაბლა იყავით ჩასული ქვემოთ, ასე ვთქვათ. Შეიძლება ნულს ქვემოთაც, იმიტომ რომ ძალიან ისეთი რაღაცა პრობლემები გამოჩნდა. Აბა ვნახოთ, ეხლა დრო არის უკვე რომ აღმასვლა დაიწყოთ. კი ბატონო, და ჩანს კიდევაც. Ტუზის თასები. თქვენი სულიერ სისავსე, ემოციური სისავსე, სიხარული. Სიხარული, აბა ვნახოთ. ეს არის 10-იანის მონეტები და ისე თქვენი გაძლიერება. Აი ნახეთ, ნახეთ როგორი არკანები ამოვიდა. შეხედეთ. თქვენი მომავლისთვის, აი ესეთი გაძლიერება, ძალიან ისეთი გაძლიერება, რომელიც ეხება კარიერულ წარმატებას, ტუზის თასები ჩანს, აგრეთვე თქვენი ენერგია, მხნეობა, თქვენს გვერდით ძლიერი პიროვნება დგას, რომელიც დაგიდგებათ გვერდით, დაგეხმარებათ აი ამ რაღაცა ბარიერების გადალახვაში. ან და შეიძლება ისე დაგიდგეთ გვერდით და უბრალოდ ბედნიერად იგრძნოთ თავი მასთან. Ну, რაღაც აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის, ნახეთ. Და ჩვენ რაზე ვისაუბრეთ? ვისაუბრეთ სიტუაციებზე, რომელიც მოდის თქვენს ბედის ხაზზე. Რაც გიწერიათ თქვენ, რაც უნდა იცოდეთ, რაც უნდა გაითვალისწინოთ, წალქვეშა დინებები. Რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის აი ეს პროცესები, ეს თქვენი ჩანაფიქრის ასრულება, კი ბატონო, მნიშვნელოვანია ნამდვილად. Და ეს თქვენი სივრცე რო უნდა გასუფთავდეს, ესეც გამოჩნდა და უნდა ეცოდეთ, რომ გაასუფთავეთ აი სივრცე, ან საკმეველი აღჩოლეთ ბინაში, აი სიტუაციაში შეიძლება სამსახურშიც დაანთეთ აი ესეთი აღჩოლეთ თუ რა ქვია, როგორ ვთქვა. Საკმეველი, ხო? თქვენ სამსახურში რომ გასუფთავდეს ეს სივრცე. რომ განთავისუფლდეთ თქვენ აი ამ უარყოფითი ენერგიებისგან. აი ასე შემოკარგებო, ასეთი ინფორმაცია იყო, ასე რომ თავს დააღწევთ, არი დარდოთ მაღაზე, ყველაფერს თავს დააღწევთ და დადგება თქვენს ხორებაშიც ნათელი სინათლე, წარმატება, სიხარული, ბედნიერება. პერსონალურად აროს კარტის გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ და აი ესე, თქვენს თვალწინ, როგორც ახლა მხედავთ, ტაროსთან დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს. Minda gitsurot jamrteloba, bedniereba, kargat qopna da khvtis shetsevna konodet. Momoval shekhvedramde.